შეხვდით ავტორიტეტულ ეკონომისტებს, ექსპერტებს, მოისმინეთ მათგან მოსაზრებები, რომლებსაც აუცილებლად კვლევაში გავითვალისწინებთ და დაისვა კიდევ საკითხი, რომ ამ თემასთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში ჩატარდეს დიდი ფართომასშტაბიანი კონფერენცია, სადაც შემაჯამებელი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება დაფიქსირებული. ის გადაწყვეტილება, რომელიც თავის დროზე საქართველოს სახელმწიფომ მიიღო, უნდა შესრულდეს. ის 502 მილიონი ლარი, რომელიც მაშინ განისაზღვრა მეანებრებისთვის უნდა დაიწყოს მისი დარიგება, მაგრამ ახლა მე უნდა გამოაცხადოთ, რომ არ შეიძლება ამის ერთდროულად დარიგება, რათა მან არ გამოიწვიოს ინფლაციური პროცესები, მაგრამ მისი შესრულება ეს არის სახელმწიფოს მხრიდან ღირსების საქმე. თემის წამოჭრა ამ ეტაპზე არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, არსებობს ზუსტი, ასე რომ ვთქვათ, მისამართი, ვინ შეიძლება იყოს ამ პროცესებში დამნაშავე, ამიტომ ბუნებრივი აფას კვლევა, მე ვფიქრობ, ექნება ორი ძირითადი დატვირთვა: ერთი, საინფორმაციო შედეგი, რომელიც შეიძლება დაზარალებულებმა მიიღონ და მათ იცოდნენ რა მოხდა რეალურად იმ პერიოდში, მეორე უბრალოდ ხელისუფლების პოზიცია, როგორ აპირებს ის ამ საკითხთან დაკავშირებით მოქმედება.